დედამ ყველაზე კარგად იცის სიმღერა. გიტარაზე დაკვრა. კიკინების გაკეთება ლამაზად. იცი რა იცის? ინგლისური. სუპების გაკეთება. ბოქსაობა. სამსახურში და კომპიუტერზე რაღაც წერს და სამსახურში დადის ხოლმე. რა იცის დედა ყველაზე კარგად? კვაცნა. სიყვარული. სიმღერა. ზარჭველების გაკეთება. კიდე? პიანინოს დაკვრა. სიმღერები. ყველა ასე გემრიელად კუსკუს ამზადებს. სიმღერა. დედამ იცის, სად უნდა წაგვიყვანოს და სად უნდა გვასწავლოს ძალიან კარგად. რა იცის, აბა? კარგად გვალამაზებს ხოლმე და ინგლისურს გვასწავლის. კაჩაჭველებს გვიკეთებს პიანინოზე დაკვრას, მასწავლის სადმე მაღაზიაში ვეწავად, მიყიდეს რაც სათამაშოც მომინდება. ვერცხელი პურების გაკეთება. ნამცხრების გაკეთება. ცეკვა. სამცხრის გაკეთება. ხელა. ძალიან კარგად. პიანინოზე დაკვრა და რაღაცები იცის კიდე. იცი რა იცის? ჯუპი. რამე სხვა არ დაამატები შენ დედიკოზე? კიდე. ფეგურტი. და არის რამე რაც არ იცის? იცის. ყველაფერი იცის.